აზრით, ჩვენი სტუმრები არიან გიორგი ებრალიძე, დაბა მელქაძე და გიორგი კიკალეიშვილი, რეჟისორები და გიორგის ეკუთვნის ირაკლის პირველი კლიპი. უდენ მანკი ერთ-ერთი საუკეთესო და საყვარელი სიმღერა ჩემთვის. და მოდი დავიწყოთ საუბარი, როგორ დაიწყეთ კლიპზე მუშაობა, რატომ დაიწყეთ, როგორ შეხვდით? იცით რა იყო, ეს იყო პირველი ცდელობა იყო, რომ რაღაცნაირად ისეთი ხალხი გამოგვეჩინა, რომლებიც იყვნენ რაღაცა ეგრეთ წოდებულ ანდერგრაუნდში. და ანუ მაშინ თქვენც ანდერგრაუნდში იყავით თუ? მაშინ იყო მეორე არხი, ჩვენ მაშინ სატელევიზიო ანდერგრაუნდში რაღაცა სტერეოტიპებს ვანგრევდით მეორე აღზე, ყოველ შემთხვევაში ესე გვეგონა მაშინ და გარკვეულწილად დავანგრიეთ კიდევაც ბევრი სტერეოტიპი, იმიტომ რომ თვითონ პერიოდი იყო ისეთი, რომ საბჭოთა რაღაცა ფორმაციიდან გადავდიოდით სხვა ფორმაციაში, რომელში არ ვიცოდით, ჯერ გაუგებარი იყო. და ეს რევოლუციური პერიოდი იყო საერთოდ რაღაცა და მაშინ შეიქმნა მეორე არხი და მეორე არხზე დავიწყეთ ნგრევა ბევრი რაღაცეების და ერთ-ერთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, შევედით ამ მუსიკალურ სფეროში სხვა თვალით და სხვა გემოვნებით და მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ის ხალხი, ვინც აქამდე არ იყო წინაპლანზე გამოგვეყვანა. და მაშინ შეიქმნა აი ესეთი რგოლები, იყო პრიზი ჯგუფი და შემდეგი იყო უკვე ირაკლი ჩარკვიანი, იყო იქ ქიშო გუნჩაძის ქიშო და ინტელიგენცია, ამ ჯგუფის გოლი გავაკეთეთ, დადიანი გავაკეთეთ და სერგი გვარჯალაძის ის იყო კიდე ჯგუფი, კი, ლადო და ასე შემდეგ. და აი მაშინ მოხდა ჩვენი შეხვედრა. სამწუხაროდ აი ამ კლიპს ვერ ვაფორმატებთ, ვერ ვუშვებთ, სადაც არა რაღაცა ტექნიკური. იცით რა არის, ხო და საინტერესო თან რა იყო, რომ აი ამ ეს იყო რაღაცა ფილმის ფორმატი, გავაკეთეთ ეს რგოლები და მივეცით საშუალება ყველა მუსიკოსს, რომ თვითონ მისულიყო სტუდიაში, ჩაეწერა რაც უნდოდა და მერე ამაზე კეთდებოდა რგოლი და ირაკლიმ ჩაწერა ეს უდენ მანკი. თვითონ მუშაობა რამდენად საინტერესო, ჯაბას აქვს ერთ-ერთი ჩემთვის ასევე საყვარელი სიმღერა რბოლა, ანუ რეჩიტატივი, ყველაზე ძაფრი და დამრტყმელი. და აი როგორი იყო თვითონ ეს პროცესი აი ირაკლისთან მუშაობა თან აი ესეთ სიმღერაზე? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბევრი რაღაცის გამო. დავიწყოთ იქიდან, რომ ვიყავი 19 წლის და იყო პირველი ჩემთვის კლიპი. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ მეხმარებოდა ჩემი მასწავლებელი გიორგი ებრალიძე. და მესამე მასწავლებლის ვერსიაც საინტერესო. და მესამე ის, რომ ირაკლის ფანი ვიყავი ბავშვობიდან. ნუ ბავშვობიდან რა, როდესაც უკვე აღქმა დაიწყე და მუსიკის მოსმენა დაიწყო. აქედან გამომდინარე ბევრი რაღაც გაერთიანდა ამ კლიპში ჩემთვის. ხოი როგორ მოხვდი ირაკლის კლიპის გადაღებაზე? ალბათ ამას ბატონი გიორგი მოგვიყვება უფრო დაწვრილებით. ა ჯავა მოვიდა ერთხელ და მომიტანა უკვე გამზადებული კადრირება ამ სიმღერის. და მითხრა რომ აი ესე მინდაო ძალიანო ეს გადავიღო და იქნებაო რაღაცა ნათო აი ხო და რა თქმა უნდა მე რომ ნახე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ მართლა იყო უკვე დასრულებული იდეიდან კადრირებით ყველაფერი ქონდა გაკეთებული, გამზადებული იყო, მარტო გადაღება ჭირდებოდა. თი თავისი ხელით დახატული ის იყო ძალიან კარგი კადრირება და მიხედავთ ახლა. კი. თვითონ ტექსტი ეს რეჩიტატები არის, შემდეგ გირთხავს პირდაპირ. კი, არა, ანუ ორი ალბომი უკვე ამოდა ეს საუსე, უკვე ირაკლის უსმენდი, ანუ პირველი ორი ალბომი პატარა ვიყავ იმას. ეს ბოლო რომ მოვისმინე პრინციპში, აი მაშინ ტვინი რომ ამხადა მერე გადავწყვიტე რომ სამაგიერო გადამეხადა კლიპის გადა. მაგარი სამაგიერო გადავწყვიტე. ხო და იმდენი რაღაც დაემთხვა ჩემთვის ამ კლიპთან თვითონ პროცესიც მერე იმის გარდა რომ გიორგი მეხმარებოდა, ანუ мама ჩემი პატაჭელიძე, ჩვენი მეგობარი რომელიც ოცხელი აღარ ამ ძალიან ბევრი რაღაც გამიკითხა ამ კლიპო და რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ იქიდან გამომდინარე რომ პირველი იყო
ფიქრობ, რომ რაღაც მხრივ სწორ გზაზე დამაყინა. პირველი რაც გაკეთებ, მაინც მნიშვნელობა აქვს. ანუ სერვის სტარტია. ხო, დიდი მადლობა ყველა იმ ხალხს. ეს იყო ის ირაკლის ხასიათის სიცეკო, რომ ეს რომ მომიტანა, მე დაურეკე ირაკლის და მე ვთხარი ესე მეთქი, ჩემი მოსავლეა მეთქი და უნდა რომ გადაგიოს. არც ერთი ის არ ქონია, რომ ეხა ხო შეიძლება იმას ეხა შეეშინდეს, რომ ახლა ვიღაცამ უცნობმა გადამილოს რაღაც. არაუ, რა თქმა უნდა, შევხვდებიო და შევხვდნენ ერთმანეთს გაუგეს უცბად ყველაფერი. ისე აეწყო, რომ აი ეს არის მისი ხასიათის ერთ-ერთი ის რა ქვია, დამახასიათებელი, რომ ძალიან გახსნილი იყო ყველას მიმართ. აა ნუ ცვლილებები და შეკონდა, ასე ვთქვათ, სცენარში დათქმაში თუ სხვათა შორის, ანუ ლეგენდობოდა. ჩვენ ანუ ხალხის აზრი ყოველთვის მნიშვნელოვანია თავის თავად, მაგრამ ეს იყო კლიპი, როცა ბოდიში სუფთი ყველას, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ირაკლის აზრი პირველ რიგში და გიორგის აზრი და გიორგი მონტაჟის დროს 1-2 ძალიან ესეთი კარგი რჩევა მომს, რასაც მე უფრო მივხვდი. და სხვა შორის ირაკლის არაფერი შესწორება არც პირდაპირ, ანუ მიიღო კლიპი და მივხვდი, რომ მოეწონა. და შესწორება ისეთი კარგი ბიჭია, რომ ტვინი ამოაღებინეთ. გიორგი, პირველი კლიპი რომელი იყო? პირველი ირაკლისი შენაფრენ რო გადავიღეთ, აი ზუსტად ჩვენ მაესტროში ზუსტად ანდერგრაუნდზე ლაპარაკობდა გიორგი, გიორგიც ამ შემთხვევაში ეს სამხატვრო ხელმძღვანელი და ჩვენი მაესტრო იყო და ჩვენ ქონდა მაშინ ესეთი ზუსტად მაესტროში ვაკეთებდით მუსიკალურ ასეთ ალტერნატიულ მუსიკას წევდით რა, ნიკუშა გაჩაროვის ის იყო აგვის ხე იყო მაგისის ჯგუფი ლადო ბურდულის ფანტასტიკური და აი ირაკლის მოხდა ერთ დღეში გადაღება ამის ირაკლისთან სახლში და ძალიან კარგი ხალხი იყო, მონაწილეობდა ზალიკო ბერგერი, ესე იგი ქეთათოს პირველი გამოჩენა მაშინ მოხდა ესე იგი ვიდეოში და ოპერატორიც მე ვიყავი მაშინ და რეჟისორი. ამდენ ლარი დაჭდა ამ კლიპის გადაღება თუ არაფერი არ დაჭდა საერთოდ? არაფერი არ დაჭდა, უბრალოდ ჩვენი მეგობრობა საერთოდ. ამ კლიპმა ჩემზე ძალიან დიდი როლი ითამაშა სხვათა შორის. სხვათა შორის გიორგისაც შეუქმნა როგორც ჩვენ სამხატვრო ხელმძღვანელის პრობლემები, ჩვენ გარკვეული პრობლემები მქონდა, იმიტომ რომ მირეკავდნენ და მეუბნებოდნენ რეებს უშვებთ ეთეში, როგორ უშვებთ ეთეში, რატო აღებინებთ ესეთ რაღაცებს. პარლამენტის დონეზე გაირჩა ამ კლიპის. ხო, იქ ლაპარაკობდა ტელევიზორზე, ჩართავ ისმის შენაფრე კაც გავაფრინოთ ისე და იმაზე ნაკლები კლიპი არ უნდა გადაიღო, რომ პარლამენტში განიხილო. ხო, პარლამენტში გასაგები. არა, ესე იგი რა, პარლამენტს რომ მეტი საქმე არ ქონდა, ეს ძალიან მაგარი კლიპებს არჩევ. ხო, მაშინ, ხო. არც ეს ლაპარაკი და მეტი კლიპები საქმე. ფსევდო პარლამენტი იყო. ეს არის კეთათოს პირველი გამოჩენა ვიდეო გოლს. სხვათა შორის მე და კეთათომ გავაკეთეთ მე ერთი გოლი, რომელიც მიეძღვნა ირაკლის ხსოვნას, მეფეს ასე ქვია, ნუ. ახლა ინტენსივა ტრიალებს რობოტი ხო მოცათავს. ეს ბავში მოიყვანა ირაკლი ვიღაცა. მაგარი იქნება თქვა, თო ბავში იქნება. თან ჩემი აზრით კიდე მნიშვნელოვანი, ანუ შეიძლება ძალიან ტექნიკური საქმეა, მაგრამ ახლა მე რო გადავიღე მაშინ უკვე რაღაც დონეზე ეს კომპიუტერი და ასე გიორგის და კიკავას დროს აი ამ ეფექტებს ახლა როგორ აღწევდნენ, ხელით ვაკეთებდით მე გოგი. ჰენდმეიდი იყო ჩვენი. გოგი და მოწვევიშვილი გიორგი გახავთაშენ ხელით ვაკეთებდით. ახლა ახლა რო უყურებდი რა მინდა აუნიშნო, იცი? ძალიან ზუსტი და აი ესეთი აი ბუნებრივი სტილი შეიძლება რომელიც ქონდა ირაკლის რა. მე ვამბობ არა სასიმღეროს ან პოეტურ სტილს, მე ვამბობ აი როგორ ჩაეცვა, როგორ
როგორი პლასტიკა, პლასტიკით ყოფილიყო ამა თუ იმ გოლში, აი ამას ისე ზუსტად არჩევდა და ისე ზუსტად არგებდა, რომ იყო აი ზუსტად სტილში, ყველაფერი ცოდა. ეხა პირველი გოლი იყო, ხო, აი ეს უდერმანკი და რაღაცაზე ვილაპარაკეთ იდეაზე რაღაცა და გადაღებაზე რომ მოვიდა, ისეთი ჩაცმული იყო. აი იქ ფეხსაცმელებია ძალიან დამახასიათებელი და იმდენად მომეწონა ეს ფეხსაცმელები, რომ სულ მსხვილი ხედით ამაქ, რომ ისეთი ფეხსაცმელები ჩაიცვა. ის შაბი ამისფერი ლამაზი სვიტერი მახსოვს და მე როგორი იმოძრავა და როგორი ფაქტიურად მოცეკვავისთვის რომ შეგეკვეთა ესეთი მოძრაობა და ესეთი პლასტიკა ის ვერ გააკეთებდა და მან ეს გააკეთა იგივე ჯაბასთან, იგივე კიკალასთან, ანუ ყველგან გრძნობდა სტილს ზუსტად და ამ სტილს აიმაშებოდა, ირგებდა ძალიან და ამით იყო ალბათ გამორჩეული. მე კიდე ერთი მთავარი რაც მინდა გითხრათ, ვინც არ იცნობდა ირაკლის, მაინც ეგონათ, რომ მაინც ქარიზმატიული და რაღაც ისეთი იყო რა, რაღაც ცოტათი სცენისტის მუშაობდა, ცოტათი ქარიზმატიული იყო. არა, არა, სხვას გეუბნებით, ხელოვნურად გეუბნებით და შეიძლება ვიღაცას ეგონოს, რომ აი სპეციალურად მუშაობდა თავისუფლად. ზუსტად ესეთი იყო აბსოლუტურად. ერთხელ როგორ მახსოვს, ჩამოვიდა, სადიყავით ხო იკათქო და ლონდონში ვიყავიო და საცხოვრობდით ხო მოთხარი, რომ იმ პერიოდი რაღაც ჩვენს გადაღები ქონდა. ისა ჰაიდ პარკთან ხო და ნუ იქ ვიცი რომ ჯექსონი რო ცხოვრობს რაღაც 1000 ხტის რაღაც დღეში და მე ვთქვი ბიჭო რო სადიშოვე როგორ ისო ამდენი რო არო ბახში ცხოვრობდიო ბუდათ მეცინა დილასო ლონდონში ჩიტები მიჩიქჩიგებდა რაღაც ხო იცით რომ ნუ ბატონი გელა ის იყო ელში ფანტასტიკოა შეეძო მაგრამ აი ეს ძალიან მოწონდა რა თვითონ იმინა ასე ვთქვათ ხიპური და ბოლომდე აი ეს ეპატაჟი კი იყო, მაგრამ ეს ეპატაჟი არ იყო იმისთვის, რომ რაღაცა ეს შოუ ბიზნესში როიციანა ეს რაღაც ეპატაჟი რაღაცებს გამოიჩენენ და ვთქვათ ამითი ხდები. ეს იყო მისი ბუნებრივი პროტესტის ეს იყო მისი პროტესტი რაღაცა აი ეს სულ რაღაცა სტერიოტიპებს ებზოდა და ანგრევდა ამითი რა და არა იმიტომ რომ ეს არ იყო ვარსკვლავებისთვის როგორც წაღან ამ გავგნიშნე მინდა კითხოთ ან რამდენ მოახერხა იმ სტერიოტიპების დარღვევა გადაცემის რამდენჯერმე ვახსენეთ ეს სტერიოტიპები რომ ებზოდა ასე შემდეგ ჩემთვის ირაკლი ჩარკვიანი აუ ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ირაკლი ჩარკვიანს მოუსმენს ჩემი შვილი და იმის შვილის ალბათ მოუსმენს. ირაკლი ჩარკვიანი არის ჩემთვის ადამიანი რომელიც ყველაზე ზუსტ დროს, ყველაზე საჭირო დროს, ყველაზე კარგ საქმეს აკეთებდა ამ სფეროსთვის, რა სფეროშიც იყო და არა მარტო მაგ სფეროში. ირაკლი ჩარკვიანი ჩემი აზრით ბევრი ადამიანისთვის ბევრი ცნობიერება ჩამოაყალიბა. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, ანუ ის მე რომ მთელი ბავშვობა შეიძლება ეხა ისეთი სიხშირით აღარ უსმენ, მაგრამ მთელი ბავშვობა ირაკლის რო უსმენდი, ის არც არ წავიდა და მე რო ესეთი ვარ დღეს, რაღაც წვლილი აქვს შეტანილი. თუმცა ანუ ამბობ რომ სწორ დროს აკეთებდა ამას, მაგრამ თან ანუ შვილები და შვილიშვილები მოუსმენდა და მე მგონი სწორედ ისეთ პროდუქტს ქმნიდა, რომელიც აქტუალურია ყველა დროსა და სივრცეში თითქოს ანუ. საქმე მაგაშია. ეს არის 90-იანების აქტუალური. უსმენდი რაღაც YouTube-ის ვიუებზე არ არის, მე რაღაც დამოკიდებული ახლა. ვიღაც კორეელი ტიპი რომელსაც ყველაზე მეტი ვიუ აქვს, ის ჩემს არაფერს არ ნიშნავს. იმის და მივხედავთ რომ ერთი ვიუ ჩემგანაც აქვს, იმიტომ რომ უნდა მენახა. ან მაგაზე არ არის. ყველასგან. ნა, ჩემი აზრით ძალიან დიდი საქმე გააკეთა და ეხლა რო ესეთები ვარ, შეიძლება ვიღაცას მოწონს, ეხა შოუ ბიზნესი თუ არის საერთოდ თუ არ არის, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ეხა რო საზოგადოება რაღაც დონეზე ვართ ესეთები მას წვლილი მიუძღვის. და მე მგონი შენ ქონდა კლიპის გაგრძელების გადაღების იდეა, რომელიც მე რაღაც არ განახორციელებ. არა, მე მქონდა სხვა იდეა. მაშინ ეს კლიპი რო გადავიღე ძალიან, ნუ 19 წელს ვიყავი, აღფრთოვანებული ვიყავი, ჩემი იდეით გადავიღე, ჩემი დახატული კადრირება იყო და მივედი მეორე იდეით, მე რომელზეც მითხრა უარი. და თან ისე მითხრა რომ პრინციპში არც მეწყინა და მე რაღაც პერიოდის მე რომ დავფიქრდი, კარგი იქნა რომ უარი მითხრა, იმიტომ რომ იყო ჯერსე თუ ვერ გადავიღებდი, მე რაღაც ანუ ძალიან ფანტასტიკა იყო ერთი სიტყვით რა და იყო ის პერიოდი რომ აი მეგონა რომ აი მე რახან ეს გადავიღე, ანუ იქ ყველას მოსვლია ალბათ. ხო და მითხრა ძალიან სწორი უარი და მადლობა მას ამისთვის.
აი მგონი გვაქვს ჩვენ უკვე უდენ მანქის ნახვის საშუალება თავისი ინტერვიუთი და მგონი ნახოთ ერთ-ერთი საუკეთესო სიმღერა უდენ მანქი მგონი იმ პერიოდის უდენ მანქის რა შემიძლია ვთქვა რომ მე თან პირველი კლიპი მაშინ ლენინგრადში რაღაცა წავიღე რაღაცა ფესტივალებზე მქონდა ამ ერთ-ერთი ეს გოლი იყო რომელმაც ნოვგოროდში გამართა ფესტივალი პირველი ერთ-ერთი პირველი ფესტივალი იყო სადაც კირკოროვი და პუგაჩოვას გოლები და რაღაცები იყო რა მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები იყო და ამ გოლებმა აიღეს ყველა პირველი ადგილი მოხსნეს და გრან-პრი აიღეს იმიტომ რომ ის იყო რაღაცა აი ესეთი პლასმასის გადაფრანჯული კირკოროვი და რაღაცები და უცებ იმ შემადგენლობაში გამოჩნდა შავთეთრი დაგაწრული რაღაცა რგოლები ქიშო გამოჩნდა და გამოჩნდა და ეს შური გაგიჟდა ნუ რაღაცა სუსხვა ესთეტიკა შემოვიდა და მოქცეს 4 ისა და მე ლენინგრადში ეს რგოლი იქაურ ჩარტებში სატელევიზიოში 10-ში იყო დაახლოებით 6 თვის განმავლობაში აი ისა ვუდენ მანკი ტრიალები და ლენინგრადში ასე რომ მარტო ქართველებისთვის არა რუსებისთვისაც გასაგები იყო ეს და მოეწონათ. ამის თქმა მინდა. და თვითონ აი იმ პერიოდზე აი სანამ კლიპს გაუშვებენ რო ვთქვათ. აი გარდა ირაკლისა, აი რა კონტექსტი იყო? იმ დროს. ანუ რეალურად ძალიან ხარისხიანი მუსიკა, თუნდაც თანამედროვე მუსიკას თუ შევადარებთ, თანამედროვე კლიპებს. აი ესეთი ხარისხი რეალურად არ გვაქვს. რაც იყო 90-იანი. ალექს მე მგონი უნდა ნახოთ უკვე. ა ჩვენი დრო იწურება სამწუხაროდ ამ თემაზე გავაგზავნებთ უკვე გადაცემის შემდეგ ნაწილში. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, რომ თავი ჩვენი სტუმრები ახლა ნახოთ უდენ მანკი. მადლობთ. გაუშვათ. მე ირაკლი ვარ ჩარკვიანი. სიმღერას ქვია ხის მაიმუნი და მე ამ სიმღერას უძღვნი იმ კორეელ გოგოს რომელიც სადაც კორეაში ალბათ აუ ძე რა საკეთოს მაგრამ ფაქტია რომ არ მომს იმედია და მე ძალიან მენატრება ის Maybe we're just
ბიჭო.